მოგესალმებით, ტია ჯიზე. Თუმ ტკივა და მიჭირს უფრო მეტად მემღერება, ამბობს მომღერალი ელენე ფოჩხუა. ელენე ფოჩხუა საკმაოდ ძლიერი ქალია, არასოდეს აშინებს ცხოვრებისეული დაბრკოლებები. ელენეს ცხოვრებაში იყო ტკივილით, სიხარულით, დაღმასვლაც, წარმატებაც. Მას ეს ყოველივე აძლიერებს და სტიმულს აძლევს, რასაც მიზნად დაისახავს აუცილებლად ბოლომდე მიიყვანს და ამაში მას რისკისადმი სიყვარული და ჟინიანი ხასიათი ეხმარება. Arasodes vuchivit chems chovrebas, arasos var ukmaqopilo da ar vambob. Is rato moxta metki pirikit ghmertis madlieri var qvelapristvis, rats maqs da vins gverdit mqavs, gamimartla rom mqavs aracheulebrivi shvilebi, maqs samsakhuri da damouqidebeli adamiani var. Საკუთარი შრომით ვშოულობ და არასდროს ვარ სხვისი ხელების შემყურე. მართალია ყოველას გვინდა უფრო მეც მივაღწიოთ ცხოვრებაში, მაგრამ რაც გვაქვს, იმის მადლობელი ვარ. ყველაფერი იქნება თუ ცხოვრებაში რაღაც ეტაპებს გადავლახავთ. ცხოვრებამ ბევრი რამ ასწავლა, საკუთარი თავი კარგად შევისწავლე, თავისი მინუსებით, პლუსებით, შესაძლებლობებით. შემიძლია თამამად ვთქვა, რომ საკუთარ თავს კარგად ვიცნობ, ამას კი მთელი რიგი გამოცდილება დასჭირდა თავისი დაშვებული შეცდომებით. Ასე ცხოვრება თავად გვასწავლის საკუთარი თავის ამოცნობას. მთავარია ჩვენ დავინახოთ, ცხოვრებაში ბევრი წარმატებული წარუმატებელი, ბედნიერი და ტკივილიანი ეტაპი გავიარეთ. სამწუხაროდ დიდ სიხარულს ხშირად დიდი მწუხარება მოსდეს, რას ვიზამთ ასეა და უნდა გავუძლოთ. წინაღობები, დაბრკოლებები, დაღმავალი და ცუდი პერიოდი ადამიანს ბევრ ამას ასწავლის, ამბობს ელენე ფოჩხუა. ზოდიაქოთი მშვილდოსანი ვარ და რისკები მიყვარს. ხშირად გამირისკავს კიდეც. გამოცდაზე რომ გავდიოდი და თუ რამე არ ვიცოდი, არ მეშინოდა, ვიცოდი მაინც გამოვძვრებოდი. ვრისკავდი და მიმართლებდა. თან ჟინიანი ვარ და რასაც ჩავიფიქრებ, აუცილებლად ბოლომდე მივიყვან და დავამტკიცებ, რომ მართალი ვარ. ზოგადად წინაღობები და ბარიერები ჩემთვის წინსვლის სტიმულია. ამ დროს უფრო მეტ შესაძლებლობას პოულობ საკუთარ თავში და ძლიერი ვხდები. უფრო მეტის გაკეთება მინდება, როცა რომ მღერი მთელ ენერგიას სიმღერაში ვდებ და ვიცლები. ღმერთს მადლობა ეს ნიჭი რომ მომცა და ამ ჩემი პროფესიით ვმუშაობ. ბევრი მეუბნება, ძნელი არ არის ყოველ საღამოს რესტორანში რომ მღერი? სულაც არ არის რთული, ყველა ადამიანი ხომ მუშაობს და ყოველდღურად დადის სამსახურში. მეც ასე ვარ, ყოველდღე მაქვს განტვირთვა ჩემს სამსახურში, ამბობს ელენე. ამატებს რომ მის პირადში არაფერი ხდება, ლაღა და კარგად ვცხოვრობ, პირადში არაფერი ხდება, მაგრამ საინტერესო ცხოვრება მაქვს და ბედნიერი ვარ. სიმართლე გითხრათ, პირად ცხოვრებაზე საუბარს ვერიდები, მაგრამ გეტყვით რომ თავს ძალიან კარგად ვგრძნობ. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.